ეთერში ახალი 12 ცხვეთში მიმდინარე მოვლენები კალარბურგასის აეროპორტში ავტობუსის აფეთქების შედეგად 8 ადამიანი დაიღუპა 34 კი დაშავდა. ტურისტული ავტობუსით ისრაელის მოქალაქეები მგზავრობდნენ ბულგარეთში. ისრაელის ტურისტული ავტობუსი სავარაუდოდ თვითმკვლელმა ტერორისტმა ააფეთქა, რომელსაც შეერთებული შტატების ყალბი საბუთები ჰქონდა. ასეთია ბულგარეთის სამართალდამცავი ორგანოების გამოძიების წინასწარი ვერსია. გამოძიება ტერორისტის ვინაობის დადგენას ცდილობს, უცნაურია როგორ მოახერხა თავდასხმელმა ყალბი საბუთებით ქვეყანაში შესვლა. ბურგასის ტერორისტის უკან ირანის რევოლუციის დამცველები დრანან აცხადებს ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრი. ავიგდორ ლიბერმანის თქმით, თავდასხმაში ირანი პირდაპირ და ან ირიბად მონაწილეობდა. ბულგარეთში მომხდარ ტერორთან დაკავშირებით ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ პირობა დადო, რომ თელ ავივის პასუხი მკაცრი იქნება. ბრალდებებს ოფიციალური თეირანი უარყოფს. მიშორინობა თქვი მაშინიტან კიდეი ლიმნოა კაგო ხად ხალაკ პირველი და უმთავრესი თავდასხმის უკან ისრაელის რევოლუციის დამცველები დგან, თუმცა გადაჭერთ მტკიცება არ შემიძლია. ყოველ შემთხვევაში ირანი პირდაპირ ან ირიბად არის ჩართული დერეში. ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთს ისტორიული სიმართლის მხარეზე დადგომისკენ მოუწოდებს. სირიის კონფლიქტთან დაკავშირებით თეთრი სახლის პრესპიტერი მოსკოვს აკრიტიკებს და დამასკოში მომხდარ აფეთქებას ეხმაურება. ჯეი კარნის განცხადებით კონფლიქტი ახალ ფაზაში გადადის და რეგიონის სხვა სახელმწიფოებზე გავრცელების საშიშროება არსებობს. resistance supporting the incident today makes clear ინციდენტი აშკარად გვაჩვენებს რომ ასადი კონტროლს კარგავს. ძალადობა უფრო იზრდება და საჭიროა ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა მხარი დაუჭირო ხელისუფლების შეცვლას. რუსეთსა და სხვა ქვეყნებს კი მიუმართავ. თუ ასადის მოკავშირე ხარ, მაშინ ისტორიის არასწორ მხარეს დგომას აგრძელებ. დღეს სირიის მომავალი ასადს არ უკავშირდება. რუსეთი ასადის ხელისუფლებიდან წასვლას კვლავ ეწინააღმდეგება, განაცხადა თურქეთის პრემიერ-მინისტრმა მოსკოვში ვლადიმერ პუტინთან შეხვედრის შემდეგ. რეჯეპ ტაიპ ერდოღანის თქმით, თურქულმა მხარემ რუსეთს სირიაში ხელისუფლების შეცვლის რამდენიმე ალტერნატიული ვარიანტი შესთავაზა, რომლის განხილვასაც რუსეთი დაჰპირდა. ოფიციალური ანკარა, ისევე როგორც დასავლეთის ქვეყნები, სირიაში ასადის მონაწილეობის გარეშე გარდამავალი ხელისუფლების შექმნის მომხრეა. სირიაში არჩევითი ხელისუფლება უნდა შეიქმნას, რომელიც პოლიტიკური პარტიების ჩამოყალიბებას შეუწყობს ხელს. ამ პოლიტიკურმა პარტიებმა კი შემდეგ სირიელი ხალხის დემოკრატიული ნება უნდა გამოხატონ. მაგრამ თუ ბაშარ ასადი ხელისუფლების სათავეში დარჩება, არაფერი შეიცვლება. ჩრდილო კორეის არმიაში ცვლილებების შემდეგ სამხრეთ კორეის შეიარაღებულ ძალებში განდაში გამოცხადდა. რამდენიმე დღის წინ ფხენიანის მთავრობა მაღალი რანგის გენერალი თანამდებობიდან გაათავისუფლა. ჩრდილო კორეის ლიდერმა კი არმიის ახალი ტიტული მარშლის წოდება მიიღო. პოლიტოლოგების შეფასებით, ბოლო ხანს განვითარებული მოვლენები უფრო მეტად ჩრდილო კორეის ახალგაზრდა ლიდერის ირგვლივ ძალების გადანაცვლებას უკავშირდება, ვიდრე ფუნდამენტალურ ცვლილებებს. სანამ სიტუაციის მონიტორინგს ვახდენთ, არმია განგაშს აცხადებს. ჩრდილო კორეაში განვითარებულ მოვლენებს და ბოლო პერიოდში მომხდარ ინციდენტებს სიფრთხილით ვაანალიზებ. კოლუმბიაში საკანალიზაციო ჭაში ჩავარდნილი 3 წლის ბიჭი გადაარჩინეს. ბავშვმა დახურული ლურჯის ქვეშ წყალში ერთი დღე ღამე გაატარა. იგი ერთი დღის წინ ეზოში ძმებთან თამაშის დროს დაუჩინარდა, რის შემდეგაც მას ოჯახის წევრები და სამართალდამცველები ეძებდნენ. ბავშვი სამედიცინო შემოწმებისთვის საავადმყოფოში გადაიყვანეს.